მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ. დღეს კვლავ შევიკრიბეთ მოედანზე, ისე კუსმის მოედანზე ვართ და დღესაც ვეთამაშებით მანდილოსნებს, კვარტალის ფეგურთელებს. ნინი კვლავ გღალატობს რა, ისე გოგოების ხარეს არის. ჩვენთან აღარა. ხო, ჩვენთან აღარა ნინი რა. ყველაზე ხართ. არა უშვებს. მოკლედ, ლევანი დავიფიქსირე. ლევანი სპეციალად მოვიდა ესეთ ფორმაში, რომ არ შემოვიყვანო და არ ვათამაშოთ. არ ვარ ფორმაში, კონდიციონერი ჩართული დარჩა და გაცილდა. ხო, იცნობოდა ის ხეიჩი გამოვიდა. ხო. მოკლედ, გოგოებს დავამატეთ, ძმასვენა ცოლი კაცი ივიკო. და რავი, ნახოთ სუმშველის კრიტიკაცი. არ ვიცი, მაგრამ ნახოთ. ჩვენ ვართ აი ეს, ვისაც ხედავთ, ძმასვენა ცოლი ილო, ყორმინი, ყორდი. ჩვენი ძმასვენა ცოლი გიო. იგივე ხარ პოტე. ხო, იგივე ხარ. მოკლედ, კაი, ახლა დავიწყოთ მეგობრებო და ნახოთ იმედია სანახაობრივი და ლამაზი მატჩი გამოგვიდა. ხო, ამბობენ. კარჩე, 6-ამდეა? იგი 6-ამდე. 2-6. მე იმენავანაც რა. იმედი არ გავიჩინე. ოპა, ოპა, ილო ხოც. ბადეები იყიდეთ და არ გჯერავთ სამაუდა. ეს კი არ შემიძლია მე დავიღო. გენაცო, გიო, ჩვენო. გენაცო. ჩიბო შენ ხარ ძმა? ჰეია! ჰა!
Ne kevşi egre bir... Kevşi bir suzu zöbam etkili atkım ayı. Ne gari? Kopan ne zaman oğlum? Oğlum! Bana tüm ayı zaman ayı zgin de ki. Bir ayı bak. Kaçıdaki minin dayı zgin de kanı zgin. Kalk et oğlum zgin. Bir zgin de doğru. Şakta zıbam o yıkı da. Fagi fagi fagi. Mekarı çöndüye benimle su alır. Bunlara çöndüye. Bu da skorda ut kaldı. Etki tazı kadar da uldu oraya bir profesör. Ne?
ta. Ავიღალე და გაიგე წამოუწექი, თუ რა გინდაჩ. კუსმის ჰაერი. მეგობრებო. თურმე რატო არა ვარ ხოძე, ბიჭო. დალევა დამავიწყდა რა.
სასვენაცვალე სპონსორი კაბისა, რომლის შეძენა შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბრეს მაღაზიათა ქსელში. Всё, слава да выходили, да. Всё, момент зади. Давит. ой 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 я пас на кен мис данто пай вел бой ё ё მელოდია. ეპიონი. აა! აი, დაიდა. აა! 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 ესეც აბა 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 ო არა მაგას ბავშვი ბავშვი გასწავლე მაინც რა დაამოღამე ცოტა გაუ არა იგიყო ხოლმე ანუ ადი დავერი ო სამხო ვარა კარგად დოუბა და ხმა დასაო ო იყოს პასი ეს კომენტარი აი ნიკოლოს ექვს თოთხი რო პირველი. მაგრამ ვაიგეთ ექვს თოთხს. დაიწყო. კაი კაი ხომ მიდი მიდი. დაწყება ძალიან ევასები.